მოგესალმებით, ეთერში სამხრეთის კარიერის კონკურენტული გადაცემა გულის აქცენტი თემოინა საიზეგო. მე დღევანდელი გადაცემაში სახელმწიფო დღეში სამხრეთ მეურნეობის მოძრაობის შესახებ ახალ წესზე და სამხრეთ ჯავახეთის რეგიონში დღის მართვაზე ვისაუბრებთ. გადაცემის თემაა ახალი საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბიომრავალფეროვნებისა და სატყეო დეპარტამენტის ხელმძღვანელი კარლო ამირგულაშვილი. მოგესალმებით, ბატონო კარლო, მაზაბრო გვერდით. მოგესალმებით. საუბარი რომ დავიწყოთ პირველ რიგში ფუტკრის მეურნეობის შესახებ და ზოგადად როგვითხრათ რას გულისხმობს ახალი წესი და რა თანხის გადახდა მოუწევთ მეურნეებს დღეში სკის განსათავსებლად და იქნება ეს ერთჯერადი გადასახდები თუ მრავალჯერადი რომ გამომართოთ ჩვენს მოგზაურობას. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმები თქვენ მსმენელს. ეს რეგულაცია არის ნაწილი საერთო სატყეო სექტორის რეფორმაში მიმდინარე პროცესების, რომ არ დაიბნეს თქვენ მაყურებელი, ჩვენ რამოდენიმე მნიშვნელოვანი მიმართულებით გავაკეთეთ ცვლილებები. ერთი ესეც ეხება მათ შორის არამეფული რესურსებით სარგებლობას კომერციული მიზნით, რომელიც იყო მრავალწელი დაურეგულირებელი და ეგრეთ წოდებული ერთგვარი გაგრძელება არის ესეც, ვინაიდან თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ქვეყანაში ბუნებათ სარგებლობა არის ფასიანი, შესაბამისად, როდესაც სარგებლობთ რაღაც გარკვეული სახით, განსაკუთრებით თუ კი ეს მეორე კომერციალიზაციაში იზრდება სახელმწიფო ქონებით, შესაბამისი გადასახადიც ამაზე არსებობს. ფუტკრისკების განთავსება აქამდე იყო დერეგულირებული საქმიანობა. ბევრი ჩვენი მოქალაქე სარგებლობდა, თუმცა ბევრსაც პრობლემები შეექმნა იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენ იცით, რომ იხსნება საქართველოსთვის მეწარმეებისთვის ევროკავშირის ქვეყნებში ბაზარი და იმისათვის, რომ ჩვენმა ფერმერებმა და მეწარმეებმა დაადასტურონ, ჭირდებათ გარკვეული დოკუმენტაცია. ამ დოკუმენტაციის წარმოდგენა, რა თქმა უნდა, დღემდე კონკრეტულად მეფუტკრეებისთვის შეუძლებელი იქნებოდა, ვინაიდან ჩვენ არანაირი ნებართვა არ გამოიცია არასდროს დამოუკიდებლობიდან დღემდე, რომ მათ ლეგალურად განეთავსებინათ სახელმწიფო ტყის ფართობებზე თავიანთის კები, ანუ ეს იყო გარკვეული დერეგულირებული საქმიანობა. სხვათა შორის ეს თაფლის წარმომავლობის შესახებ იდენტიფიცირებას გამართულდება ამ პროცედურებით, ხო? მათ შორის და არა მარტო ეს, ვინაიდან თუ კი ჩვენ გვინდა და არის ეს ამ რეგულაციაში არსი ჩადებული იმისა, რომ გრძელვადია პერსპექტივაში უფრო პირიქით, უფრო მეტმა მეწარმეებს შეძლოს განთავსება და გარკვეულწილად თვის მართვის ორგანოებმაც და სათქო სამსახურებმაც ნაბიჯნაბი უზრუნველყონ ეტაპობრივად ის, რომ თქვათ მოწესრიგებული იყოს იქ საგზაო ინფრასტრუქტურა, მოწესრიგებული იყოს ის, რომ თქვათ ერთი და იგივე ფართობზე არაცხადებზე ორი ადამიანი ან მეტი პრეტენზია და თუ კი ასეთი არსებობს, შესაბამისი ადგილები იყოს მითითებული, არ იყოს ჭრაში ჩაშვებული ისეთი სახეობები თაფლოვანი, რომლებითაც იკვებება ძირითადად და რომელიც არის გამოსადეგი ფუტკრის მეურნეობის წარმოებაში და საუბარია, რა თქმა უნდა, სეზონურობაზე და საუბარი არ არის ყველა სკის განთავსებაზე, ვინაიდან ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ თქვათ იგივე ის მსხვილი მეწარმეები ყველა სკას არ ანთავსებენ მით უფრო ერთი და იგივე დროს, ერთი და იგივე ფართობზე, ტყის ტერიტორიაზე და სხვადასხვა ადგილებში არის განთავსებული ხოლმე. ყველა შემთხვევაში რეგულაცია მეტნაკლებად დაწესდა სიმბოლური, სხვა შემთხვევაში იქნებოდა სპეციფიკური კვლევები ჩასატარებელი, თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა ვიცით და არ მინდა რომ დავკონკრეტდი აქ, მაგრამ თითოეულმა მეწარმემ იცის, რომ თქვათ ერთი სკიდან რა რაოდენობის და რამდენჯერ ამოდის თაფლი და შემდეგ მისი საბაზრო ღირებულება რა არის. შესაბამისად, გასაგები უნდა იყოს, მე მგონი, რომ ერთი ლარი სიმბოლური ფასი ერთ სკაზე ერთჯერადი გადასახედი წელიწადში და არაუმეტეს 5 წლით გაიცემა ასეთი სარგებლობის ნებართვა. მე რა თქმა უნდა შეუძლია რომ კლავ მოითხოვოს მეწარმემ ასეთი ნებართვა, ანუ და არც ჩვენ ფართობში არ ვზღუდავთ აი ამ მეწარმემს. ანუ ამ და აქვე მინდა ხაზი გავუსვა რომ ჩვენ ახალი რეგულაცია კი არ შემოგვიტანია, მაგრამ ამას მაინც ჩვენ დავაზუსტეთ ამ შემთხვევაში, ვინაიდან ბუნებათსარგებლობა ყოველთვის იყო ფასიანი, რადგანაც ახალი კოდექსი იქნა მიღებული და უკვე წელწადზე მეტია კოდექსის ძალაში შესული და ეტაპობრივად ხდება გარკვეული თავრობის დადგენილებების მიღება, ცვლილებების შეტანა, რომ მოწესრიგდეს და სრულფასოვნად, ასე იგი, დაიწყოს მან მუშაობა. აქედან გამომდინარე, ეს იყო ერთ-ერთი ბოლო, ასე ვთქვათ, რეგულაცია, რომელიც ჩასწორდა და დადგინდა იმისთვის, რომ
მართვის ორგანოება და ამ შემთხვევაში მართვის ორგანოებაში გულისხმობს სატყეო სამსახურებს და თავის მხრივ მეწარმეებს რაღაცაირად სწორი თანმიმდევრული მუშაობით მომავალში მიაღწიონ უფრო უკეთეს შედეგს და უფრო უკეთეს შედეგში მე რა თქმა უნდა მათ შორის გულისხმობ იმას რომ მეტ და მეტ ფერმერს რომ მოუნდეს საქართველოსთან თაფლის ექსპორტი და როდესაც ვიზახით რომ იცით რა ეს არის თუნდაც ეროვნულ ბაზარზე ეს არის ამა და ამ ტყიდან წარმოშობილი ეს არის ეკოლოგიურად სუფთა ვინაიდან რადგანაც ამ ტყიდან არის წარმოშობილი მაშინ რა თქმა უნდა მეც უნდა უზრუნველყო რომ მაგალითად ამა და ამ ტყის ფართობზე არ მოხდეს შეწამული ღონისძიება ხო რომ პირიქით ზიანი არ მივაყენო ამ ფუტკარს და მეორეს მხრივ ჯანსაღი ნამდვილად თაფლი იყოს ბაზარზე და მათ შორის სურსათის ის ორგანოები რომლებიც ამოწმებს საექსპორტო თაფლს და ნებისმიერი ბაზარზე გასატანად ხო არ იყოს იქ აღმოჩენილი ისეთი ნივთიერებები რომელიც შეუსაბამო იქნება ვთქვათ ჯანმრთელობისთვის ან ვერ დააკმაყოფილებს მათ შორის საერთაშორისო ბაზრის სტანდარტებს და ეტაპობრივად რა თქმა უნდა ეს მოთხოვნა გაიზრდება ეს მოთხოვნა გაიზრდება ევროკავშირის ბაზარზე რაც არის ძალიან მისასალმებელი და ჩვენც უნდა ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ ერთმანეთთან თანამშრომლობით უზრუნველყოთ ის რომ მოწესრიგებული იყოს ეს თემა და ეს რეგულაცია არის ამ კონტექსტში დასაწყისი ისევე როგორც ჩვენ დავიწყეთ ეს პროცესი უკვე მეწარმეებისთვის ფიზიკური პირებისთვის იურიდიული პირებისთვის ბოდიში იურიდიული პირებისთვის არამეფო რესურსებით კომერციული სარგებლობის მოწესრიგება. ბატონო კარლო, აი საკმაოდ დიდი ინტერესი გამოიწვია საზოგადოებაში, ასე ვთქვათ, თუ იქნება მომავალში რაღაცა ტერიტორიები სპეციალურად გამოყოფილი ფუტკრისკების გასათავსებლად, თუ ეს იქნება მეორნეებზე დამოკიდებული, თუ სურთან რომ მათ ასე ვთქვათ სრულის სამები განათავსებინ ტერიტორიაზე, სადაც მათ ექნება სრული. თუ ვფიქრობ რომ ეს რეგულირება ასე ვთქვათ ამ საკითხსაც ამ რეგულაციით ეს როგორც გითხრათ ფართობები არის შეუზღუდავი, არავინ არ შეგვიზღუდია. ფიქრობ რომ ჩვენ მეტწილად მოგვიწევს რომ მოვერგოთ და ესეც მოხდება სურვილებზე, ბეფუტკრეებისა, ვინაიდან თუკი თქვათ ბეფუტკრე ასახელებს იქ სადღაც, ესე იგი შესწავლილი საქრო თქვათ იქ არის თაფლოვანი სახეობები, თქვათ არის გარკვეული ღია ფართობები არატყით დაფარული ტყეში ოღონდ, რომელშიც თქვათ შეიძლება წარსულში უკვე ქონდათ ამისი პრაქტიკა, მაგრამ რა თქმა უნდა მოხდება ამის გადამოწმება და მათ შორის რეგისტრაციაც. ვინაიდან ჩვენ აქამდე არ ვიცოდით ასე დაზუსტებით თქვათ რომელ ტერიტორიებზე, ახლა საუბარია მთელი საქართველოს ტერიტორიაზე და რამოდენიმე ალბათ ასეულ მეწარმეზე და ასეულ სადგომზე სხვადასხვა ფართობებზე. შესაბამისად ესეც გარკვეულ წილად მოწესრიგდება, რომ ჩვენ გქონდეს ზუსტი ინფორმაცია, რომ ჩვენი შემდგომი ქმედებები თქვათ ისეთად დავგეგმოთ საქართველოს სამსახურებმა, რომ მოვერგოთ და რაღაცაირად ხელით შეუწყოთ ამ მეურნეობების განვითარებას, თქვათ თუ კი არის იქ ალტერნატივა და შესაძლებელი თქვათ რომ იყოს თქვათ იქ საგზავო ინფრასტრუქტურა მოწესრიგებული ან სხვა რაღაცა სახის მხარდაჭერა, რაც შესაძლებელია, მაგრამ ამისათვის არის საჭირო ის მათ შორის აი ესეთი ხელშეკრულება, რა დროსაც ოფიციალურად ორი მხარე იქნება ხელმომწერი, რომ მათ შორის აი ეს დაზუსტებული GPS კოორდინატებით ინფორმაცია გქონდეს ჩვენ უწყებაში. აი ჩემი შემდეგი შეკითხვის ფაქტობრივად ამას ეხებოდა, როგორ განახორციელებთ ასე ვთქვათ მონიტორინგს, რომ არ მოხდეს თვითნებური დადგმა სკების და ამ შემთხვევაში თუ ითვალისწინებს ასეთი შემთხვევა, რა იმას ახის ჯარ იმას არ ვიცი და ასევე რო განმარტოთ ჩვენს მაყურებელს პროცედურულად როგორ იქნება, ასე თუ ვიგი ვის უნდა მიმართონ მეფუტკრებმა ასე ვთქვათ ამ ნივარტის მოსაპოვებლად, ხალხის გადასახდელად და რა შევჯამოთ ასე ვთქვათ ეს საკით. ვინაიდან ეს თემა ისევე როგორც არამეფუ რესურსების მოწესრიგება დადგინდა უკვე და ვთქვათ კანონმდებლობამ გაითვალისწინა ის რაც ისედაც იყო ზოგადად გაცხადებული ბუნებაცალურო ფასიანია და დარღვევების შემთხვევაში დაექვემდებარება გარკვეულ ზემოქმედებას და შეფასებას და ქმედებას ზედამხედველობის დეპარტამენტიდან და სათქო სამსახურებიდან მარტივია ქმედება თვითონმა პოტენციურმა მეწარმემ იცის თქვათ იმათ ამათუ მუნიციპალიტეტში სად ნახონ თქვათ მეტყევეები ან სათქო სამსახურები და შეუძლიათ რომ მათი საშუალებით თქვათ მოამზადონ თავიანთი განაცხადი სადაც რა თქმა უნდა უნდა ეცეროს კონკრეტული ფართობი თქვათ სასურველი ოდენობის სკები სასურველი ვადები
თქვათ რამდენი ხნით უნდა თქვათ სარგებლობა, თვით სარგებლობა და მეორე უფრო მარტივი ვარიანტი რა თქმა უნდა არის რომ ეს ყველაფერი ონლაინად შეიძლება რომ განხორციელდეს ეროვნული სატყეოს აგენტოსთან დაკონტაქტებით თუ ოფიციალური ვებგვერდის საშუალებით ან ცენტრალიზებულად თბილისში. თუმცა გამარტივების მიზნით რა თქმა უნდა რეგიონულ დონეზე შესაძლებელია რომ ადგილობრივ მეტყევესთან კომუნიკაციით საბოლოოდ მიაღწიონ გარკვეულ ხელშეკრულებას. მადლობა. ბატონო კარლო, მინდა ასევე შევეხოთ თვით საგებლობის კიდევ ერთ საკითხს. აი, ზაფხულის სეზონი მოდის და სამწუხაროდ გამორჩეულია ხოლმე ყოველი ზაფხული ტყის ხანძრების სიმრავლით და ვინებია თქვენი სამსახურები ძალიან ბევრ საპრევენციო სამუშაოებს ატარებენ და საინტერესო რა არის ეს სამხრივად გეგმილი გარდა საინფორმაციო კამპანიების ალბათ რაც დაგეგმილი არის, როგორ უნდა მოხდეს ამ ყველაფრის თავიდან არიდება. თქვენ გახსოვთ ვინ მინდა თქვენ ზუსტად გახსოვთ თქვათ როგორი ძიმე ვითარება გქონდა ჩვენ ბორჯომისში დაბაში არსებული ხანძრის დროს სხვათაშორის ემოფართობების თითქმის სრულად აღდგენა მოხდა ეროვნული სატყეოს აგენტოს მიერ ბუნებრივი განახლების ხელშეწყობას და იმ ფართობებზე სადაც ეს შეუძლებელი იყო მოხდა დარგვითი ღონისძიებების და მოვლითი ღონისძიებების განხორციელება და ეს პროცესი არის საკმაოდ კარგი გახარებით სხვათაშორის რაც მოსალოცია და იმედია რომ იქ რამოდენიმე წელიწადში და 5-10 წლის პერსპექტივაზე უკვე იმაზე მეტი იქნება დანახვადი ვიდრე რო დღეს არის, იმიტომ რომ ეს ენერგები ნელ-ნელა იზრდება და საბოლოოდ მივიღებთ ისევ იქ ჯანსაღ დღეს და ისეთი სახეობების შერგვა მოხდა რომელიც ამ ტერიტორიებისთვის არის დამახასიათებელი ბუნებრივად და რაღაცაერთ ეს ეკოსისტემის აღდგენა მოხდება საბოლოოდ რომ თითოეული ესეთი ადგილი რა თქმა უნდა იმ მუნიციპალიტეტის და იმ სოფლის თუ თემის კლიმატზეც მოქმედებს. თქვენი რეგიონი მოწყვლადი რეგიონია, ვინაიდანაც ბევრ ადგილებში დომინირებს ციწვოვანი სახეობები და გირჩი და ციწვი და დამატებული სიცხე და ქარი, ეს უკვე არის გარკვეული რისკი. საპრევენციოდ ვიტყოდი რომ განსაკუთრებულად უნდა სიფრთხილით მოიქცეთ უკვე დათბა, უკვე საფხულის იწყება და ბევრი მოქალაქე მიაშურებს და ტურისტული სეზონი დაწყებულია ფაქტიურად და ტყეში საპიკნიკეთ. ერთ-ერთი მთავარი გამომწვევი მიზეზი, რომელიც დადგენილი არის ნარჩენების დატოვება ტყეში. გარდა იმისა, რომ ნარჩენების დატოვება ტყეში ისჯება და გარდა იმისა, რომ ზოგადადაც ისჯება გადაყრა ნარჩენის ტყეში განთავსება ცალკე ჯარიმას ექვემდებარება და არსებობს გარკვეული საპრიკრიგი ადგილები და მონიშნები და ეროვნულ სატყეოს აგენტოს ასევე გაკეთებული აქვს სპეციალური გამაფრთხილებელი ნიშნები და ბანერები თუ სად რა წესით შეიძლება რომ ვთქვათ და რა ფორმით მათ შორის ვთქვათ ძალიან ლოგიკური ახოლმე ჩვენთვის მაგრამ ხანდახან არ არის ყველასთვის გასაგები მოქალაქეებისთვის რომ იგივე ისინი განსაკუთრებით ვინც ბავშვებთან ერთად მიდიან და ცუდ მაგალითს აძლევენ მომავალ თაობას რომ ვარჯის ქვეშ ხის ქვეშ ცეცხლის დანთება მიუხედავად იმისა რომ შეიძლება დარწმუნდნენ ისინი რომ კოცონი ჩამქრალია შემდეგ ხდება გარკვეული პატარა ნაკვეთხალის დატოვებას კი გაღუების და შემდგომში დიდი ხანძრის საგანი და დიდი ინფრასტრუქტურული და სოციალური შედეგების მომტანი. იმიტომ რომ ჩვენ ასეთი ხანძრების დროს რა თქმა უნდა არ არის ხოლმე საუბარი მხოლოდ ტყისა და ბიომრავალფეროვნების განადგურებაზე რომ ასეთმა პროცესმა შეიძლება რომ მოიტანოს ინფრასტრუქტურული და ადამიანური სხვებლის კი და ჩვენ გვახსოვს შარშა რა მდგომარეობა იყო ჩვენ მეზობელ თურქეთში. ამიტომ მაქსიმალურად უნდა გავფრთხილდეთ, იმიტომ რომ არსებობს შემდეგ გარემო პირობები რომელიც ამას ხელს უწყობს გაგრძელებული გვალვიანი პერიოდისა და ქარის სახით, რაზეც ძალიან უჭირს შემდეგ სპეციალურ სამსახურებს და თქვენ იცით რომ სატყეოს აგენტო და სამსახურები აღარ არიან ქრობაზე პასუხისგებელი პირები დიდი ხანია, ეს მოწესრიგდა და საბოლოოდ გამიჯნა და ეს არის ჩვენ ხოლოდ ვართ გარკვეულ ქმედებებში ჩართული პრევენციის დროს და შემდეგ ეტაპზე მთლიანობაში ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურების პრეროგატივა და ჩვენ ისევე როგორც დაცული ტერიტორიების სააგენტო და სამსახურები დაცული ტერიტორიების სხვა სამსახურ გამ შემთხვევაში ბორჯომ ხარაგაულის ეროვნული პარკი ყველას დიდი დაცული ტერიტორიაა თქვენ რეგიონში ყოველთვის მოწადინებით ერთვებია ხანძრის ქრობაში და თქვენ ალბათ იცით რომ რამდენიმე წლის წინ ჩვენი რეინჯერიც დაგუღუპა ბორჯომის მუნიციპალიტეტში ხანძრის ქრობის დროს რაც ძალიან სამწუხარო ფაქტია.
და ეს არის მაგალითი მაგალითი ვთქვათ იმისა რომ შეიძლება ჩვენი მეგობრები და ოჯახის წევრებიც მოხდნენ ამ უბედურებაში. ამიტომ მაქსიმალური სიფრთხილის კერ მინდა რომ მოუწოდოთ მოსახლეობას, როდესაც გავლენ ბუნებაში და მიაქციონ მათ შორის ყურადღება საპიკნიკე ადგილების მონიშნებს და ყველაზე მარტივად როგორ დავიზღუდოთ თავი. დაურეკოთ ჩვენ მუნიციპალიტეტში, ჩვენ სოფელში ყველა ყოველთვის ის ვინ არის ადგილობრივი რეინჯერი და მეტყევე და ვკითხოთ მათ აზრი. საუბრობთ ბატონკარლო აი ამ საკმაოდ დიდ ეკოლოგიურ ზიანზე, რაც ხანძრებმა ამ შემთხვევაში სამცხე ჯავახეთის რეგიონს მოუტანა. აი დღემდე ხედავთ გარკვეულ ტერიტორიებზე, ძირითადად ბორჯომის ტერიტორიებზე კვლავ არის დარჩენილი ეს დამწვარი ხები. ასე ვთქვათ, გარდა იმისა, რომ შეიძლება ეს ხები ასე ვთქვათ, კვლავ უნარჩუნებენ მიწას სიმყარეს და ხელისუშლის მეწყვილი პროცესების გააქტიურებას, საინტერესოა, როდის მოხდება ამ დამწვარი ტყის სრულად აღდგენა, რაც 2008 წლის აგვისტოს შემდეგ პერიოდიდან დღემდე, ასე ვთქვათ, კვლავ დარჩენილია აღსადგენი. და რაოდენობის ზარალი მიიღოს ამ სახელმწიფო ამ ხანძრების პერიოდში. მე ახლა გამიჭირდება ამ ციფრების დასახელება, არ ვიყავი ამისთვის მზად, რომ მენახა ზუსტად ინფორმაცია. მე მგონი რომ ზუსტი ზარალი შეფასებული არც არ და ვერც იქნება, იმიტომ რომ ესეთი ზუსტი შეფასებები ვერ კეთდება ხოლმე საბოლოოდ, იმიტომ რომ არც ითვლება ესე თითოეულ ხეზე გამოსავლიანობა ზიანის, მაგრამ რაც შეეხება მას, მე დასაწყისში ვისაუბრე უკვე, რომ იმ ფართობზე, სადაც ბუნებრივად განახლების შესაძლებლობის პოტენციალი არ ქონდა დღეს, ეს შეფასდა. სხვათაშორის საერთაშორისო ექსპერტებმაც შეაფასეს ჩვენი ეროვნული სატყეოს აგენტოს ექსპერტებთან ერთად და შედგენილი იქნა რამოდენიმე წლის წინ ამ ტყის აბორჯომის დაბის დამწვარი ტყის აღდგენის გეგმა და რამოდენიმე ათასი სახეობა იქნა ცალი ნერგი იქნა დარგული სხვადასხვა სახეობის, როგორც ვთქვი, ბუნებრივი ამ ტყეებისთვის დამახასიათებელი სახეობები მაღალი გახარებით მიმდინარეობს მონიტორინგი იქ. უბრალოდ შეიძლება თქვენთვის, როდესაც გზაზე მივდივართ, შორიდან არ ჩანს ეს ყველაფერი, მაგრამ ახლოს თუ შევაცით და ფართობს დავათვალიერებთ, ძალიან კარგი აღდგენა მიმდინარეობს. იქ სადაც არ მოხდა ეს არ მოხდა სპეციალურად, ანუ არ ნიშნავს, რომ იქ არაფერი არ უნდა განხორციელდეს, ანუ ზოგიერთ ადგილზე შემოღება მოხდა, ზოგიერთ ადგილზე აჭიჭკნა მოხდა სპეციფიურად, რომ თქვა აი ამ ნიადაგმა დაისვენოს და ამ ნიადაგზე გარკვეული ბუნებრივი განახლების ხელშეწყობა მოხდეს, მათ შორის გაწმენდითი სამუშაოები, რომ პოტენციალი ქონდეს ამ ტყეებს აღდგენის. ისე რომ აქ საკმაოდ წარმატებული ღონისძიებები მიმდინარეობს და უცხოელი ექსპერტების მიერ შეფასდა როგორც კარგად და საკმაოდ წარმატებულად განხორციელებული ტყის აღდგენის სამუშაოები ბორჯომში. სამცხე ჯავახეთის სამწყვეთ ასე ვთქვათ გამორჩეული არის პარაზიტებითაც ამ შემთხვევაში გულისხმობ მიწებნა ბეჭი და ქერქიჭამიას, რომლის საპრევენციო ასე ვთქვათ სამუშაოები სულ მიმდინარეობს ხოლმე და ეთქმა წერჭერები. საინტერესოა, აი თუ შეუძლია მოსახლეობას რაიმე სხვა გზით ებრძოლოს ან ზოგადად სამსახურებს ამ პარაზიტს, იმიტომ რომ გასული წლების განმავლობაში საკმაოდ ასე ვთქვათ ზარალის მომტანი აღმოჩნდა ეს პარაზიტი და დღემდეც ასე გრძელდება. გარდა იმისა, რომ ხელი არ შეუშალონ სახელმწიფო სამსახურებს, ვიტყოდი ახსენ კაცრად ეხლა, სხვა არაფერი არ შეუძლიათ რომ გააკეთონ, იმიტომ რომ თვითონ მოსახლეობა მოიპარა ბევრ შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში არ მინდა რომ ბრალდებები წამოვაყენო, მაგრამ ჰაერიდან ვერ გაქრებოდა, ხო? და ჩვენივე დადგმული ფერომონიას წესაჭერებს ვერ და არ მოვიპარავდით, ხო? ანუ ხელი უნდა შევუწყოთ და დავეხმაროთ სამსახურებს, რომ თავისი საქმე გააკეთონ, იმიტომ რომ ისედაც არსებული სოციალურ-პოლიტიკურ ვითარებაში რთულია ამდენი თანხების მობილიზება და მოზიდვა და ჩვენი თანამშრომლებისაც ძალიან რთულია რეგიონში ყველა მიმართულების გაკონტროლება და მუშაობა და ჩვენ იცით და თქვენც ახსენეთ რომ არაერთი ფერომონიანი წესაჭერი იქნა განთავსებული, არის უფრო სწორედ განთავსებული და მუდმივად ახორციელებს ჩვენ ეს ფაქტს მიმდინარე ფის გამოლობაში. კი ბატონო, ანუ და აი ამას ჭირდება მოფრთხილება. ჩვენ ბევრჯერ ნახეთ სამწუხაროდ ბუნებრივი განახლებისთვის შემოღობილი ღობეები. მე პირადად ვიყავი რამდენიმეჯერ ჩამოსული რომ ენახა ეს აღდგენითი ღონისძიებები. აღდგენა არ არის მხოლოდ ტყის დარგვა. აღდგენა არის მათ შორის ის, რა დროსაც ჩვენ შემოვღობავთ და დავიცავთ გარე შეწუხებისგან, მათ შორის
საქონლის უკანონო თვითდებური შეჭრისგან ტერიტორიაზე, ვინაიდან იქ სადაც ირგვება, თუ კი იქ არ იქნება დაცული ტერიტორია, დამერწმუნებით, რომ იქ მოხდება გადაძოვება და ის ნერგები უბრალოდ მარტივად ვერ გაიხარებს, ხო? ანუ ჩვენი მოწოდება ამ შემთხვევაში იქნება, რომ და დახმარება მოსახლეობის აქ გამოიხატება, რომ სხვას ვერაფერს ვერ გააკეთებს, რა თქმა უნდა, მოსახლეობა, იმიტომ რომ ჩვენი შესაძენი და დასამონტაჟებელი და სამონიტორინგოა, რასაც ვაკეთებთ კიდევაც, სრულიად ეს არის სატყეო სამსახურების პრეროგატივა და ამას სჭირდება თავისი ცოდნა და ენტომოლოგების და ფიტოპათოლოგების სპეციალისტების ჩართულობა, რომლებიც არიან კიდევაც ჩართული, მაგრამ ჩვენი თხოვნა იქნებოდა, რომ აი ამ საქმეს, რომელიც არის საშვილიშვილო საქმე, ხელი შეუწყოთ იმით, რომ არ გავასფუჭოთ, არ დავაზიანოთ, არ მოვტეხოთ, არ დავჭრათ ღობეები, რომელზეც გაყრული არის გამაფრთხილებელი ბანერები და სხვათა შორის ეს არის სახელმწიფო ქონების დაზიანება. ისე რომ ჩვენ დახმარება მოქალაქეებისა ის იქნება, რომ დადგენთ მოქალაქეები ჩვენ გვერდით და თუ სხვა გააკეთეს პირიქით მიუთითონ და დარეკონ ნომერზე 153, რომელიც არის ხელი ხაზი და რომელიც არის ანონიმური და ნებისმიერი ასეთი ფაქტის შემთხვევაში შეატყობინონ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ხდება ძალიან დიდი რესურსი და ამ ადამიანების შრომას, მეტყევეებისა, სპეციალისტებისა არის დასაფასებელი. ამიტომ დავეხმაროთ, რომ უბრალოდ ჩვენმა სპეციალისტებმა ადგილზე თავის საქმე გააკეთოთ. და აი ასეთი ბოლო კითხვას დაგისვით, უკვე წავედით ბოლოსკენ, ასეთ რახან ასეთი კომპლექსური პრობლემები იჩენს ხოლმე რეგიონში თავს. საინტერესოა, რამდენად არის სამცხე-ჯავახეთში საკმარისი ადამიანური რესურსი ტყის ფონდის მონიტორინგის, დაცვის, ან თუნდაც აღდგენის მიმართულებით სამუშაოების ჩასატარებლად და თუ იგეგმება ამ მხრივ რაიმე სიახლე მომდენო პერიოდის განმავლობაში. იმიტომ რომ არ იყო ქვეყანაში საკმარისი კადრი და ეს არ ეხება მხოლოდ სამცხე-ჯავახეთის რეგიონს, ამიტომ დავიწყეთ ჩვენ ახალციხით. ახალციხი არის, ასე ვთქვათ, პიონერი, ახალციხის პროფესიული სასწავლებელი, თუ არ ვხდები კოლეჯი IC, იმედია არ ვხდები სახელში, ოშოში ახალციხის პროფესიული სასწავლებელი, რომელმაც დანერგა უკვე საკვეო საქმის სპეციალისტის მიმართულება. ამის გარდა კიდევ რამოდენიმე პროფესიული სასწავლებელი სთავაზობს პროფესიულ განათლებას, ვინაიდან თქვენ იცით, რომ ახალი წყის კოდექსით გაჩნდა ვალდებულება, რომ ფაქტობები შემცირდეს ეტაპობრივად და 2025 წლიდან ჩვენ გვაქვს გაკანონმდებლო მოთხოვნა, რომ გაორმაგდეს და გასამაგრეს პირიქის დასაქმებულ პირთა ოდენობა ჩვენ ქვეყანაში. იქიდან გამომდინარე, რომ მდგრადი მართვა და მეურნეობაზე გადასვლა უფრო მეტ ვალდებულებებს, უფრო მეტ ჩართულობას საჭიროებს დღეში, როგორც მეტყევე სპეციალისტების, ისე მუშახელის. შესაბამისად უკვე დაიწყო ამაზე მუშაობა. აი მაგალითისთვის ახალციხი არის სამაგალითოდ გამოსაყოფი, როგორც ძალიან პროაქტიული პროფესიული სასწავლებელი, რომელიც უკვე ბოლო 3-4 წელიწადია ძალიან აქტიურად მუშაობს ჩვენ სამსახურებთან და სამინისტროსთან. ამის გარდა ინვენტარიზაციის მიმართულებით არსებობდა პრობლემები და აქაც ჩვენ ვითავეთ ის, რომ გარკვეული რაოდენობა 20-ზე მეტი ახალგაზრდა სპეციალისტი იქნა მოზიდული უნივერსიტეტებიდან, ზოგიც კურსდამთავრებულები, და მოხდა სპეციალური გადამზადება, მათი მომზადება და გადამზადება და ასე ვთქვათ მათი ჩართვა ტყის ინვენტარიზაციის ძალიან მნიშვნელოვან საქმიანობებში, რომელიც კიდევ დამატებით სპეციფიურ ცოდნებს აპირობებს, ვიდრე ვთქვათ ტყის მომლა აღდგენა, თუმცა ტყის მომლა აღდგენის მიმართულებითაც ეს დეფიციტი გარკვეულწილად ჯერ კიდევ არსებობს და ვფიქრობ, ზოგადად რაღაცნაირად ბაზარი მაინც არეგულირებს ამას, იმიტომ რომ რაც მეტი იქნება ჩვენგან მოთხოვნა, მით მეტი ადამიანის გამოძებნა ხდება. და ვთქვათ, არიან კიდევ მოწადინებული ადამიანები, განსაკუთრებით ახალგაზრდები, რომლებსაც ჩვენ ხარს უჭერთ იმისთვის და ამისი მზაობა ნამდვილად არის, იმიტომ რომ ვიტყოდი, რომ არსებობენ სპეციალისტების და მიმართულებები, რომლებსაც გარკვეულწილად სანთლით ვეძებთ და თუ კი ასეთებს პოულობთ, ან სურველებს, მაქსიმალურად ვუწყობთ ხელს. ბოლო წლებში შეიძლება ითქვას, რომ ბოლო დაახლოებით 5 წლის განმავლობაში გაიზარდა სპეციალისტების მოზიდვა და გაიზარდა სპეციალისტების არსებობა ჩვენ სექტორში. თუმცა გეთახმებით, რომ ეს არ არის საკმარისი და კიდევ უფრო მეტია გასაკეთებელი, მით უფრო 2025 წლისთვის განსხვავებული რეალობაში გადასვლის შემდგომ.
მადლობა ამასაც ჩვენი გადაცემა დასასრულს მოახლოვდა და მაყურებელს შევახსენებდა რომ საუბრობთ სამხრეთ-ჯავახეთის რეგიონში ის მართვაზე არსებულ გამოწვევებზე გადაცემის თემარი გახლდათ საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბიომრავალფეროვნებისა და სათქმეო დეპარტამენტის ხელმძღვანელი კარლო ამირგულაშვილი კიდევ ძალიან დიდი მადლობა ბატონო კარლო საინტერესო საუბრისთვის და უცხოს მოყოლებას აქვე შევახსენებ რომ დაგვიბრუნდებით ახალი თემით მადლობა.